ხულოში დღეს ბეშუმში შუამთობის დღესასწაულზე ჩასულ ქართული ოცნების წევრებსა და ნაციონალებს შორის შეხვლა შემოხლა მოხდა. ბეშუმში ჯერ პრეზიდენტი სააკაშვილი, რამდენიმე წუთის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. კურორტზე დილიდან მობილიზებული იყო ნაციონალთა რამდენიმე ასეული. იმ დროს, როცა პრეზიდენტი სიტყვით გამოდიოდა, ბეშუმს ბიძინა ივანიშვილი ესტუმრა, თუმცა ოპოზიციის წევრებს კურორტის შესასვლელი მანქანებით ჩახერგილი დახვდათ. ისინი ტერიტორიაზე ფეხით ჩავიდნენ. პრეზიდენტის კორტეჟმა ტერიტორია მალევე დატოვა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ქართული ოცნების მომხრეებს ალყაში მოარციეს, რასაც შეხლა შემოხლა მოხდა. ნაციონალების დაჯგუფება სცენასთან არ უშვებდა ბიძინა ივანიშვილს. ადრილზე კი პოლიციის მობილიზება დაიწყო. წითელ მაისურებში ჩაცმული ნაციონალების შემდეგ ჟურნალისტებს დაერივნენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ ხულოს, რა ხდებოდა ცოტა ხნის წინ ბეშუმში, ამას დეტალურად შევიტყობთ ნოდარ ჩაჩუასთან. ნოდარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით რისმენთ. დიახ, მოგესალმებით. სოფო ამ წუთებში ბეშუმში შეიძლება ითქვას, რომ სიტუაცია უკვე დამშვიდებულია, როგორც ბიძინა ივანიშვილმა, ასევე მიხეილ სააკაშვილმაც დატოვეს ბეშუმის მიმდებარე ტერიტორია და ასევე დღესასწაულის შუამთობის სახალხო დღესასწაული. ინციდენტი კი მას შემდეგ დაიწყო, რაც ბიძინა ივანიშვილმა თავდაპირველად უკვე ჯერ მოსახლეობაში გაიარა და თავდაპირველად მოსახლეობას შეხვდა ადგილობრივ ბეშუმის ცენტრში და მას გაესაუბრა, მოსახლეობის პრობლემები მოისმინა, შემდეგ კი უკვე გადაწყვიტა, რომ იმ დღესასწაულს შეერთებოდა და იმ ადგილას მისულიყო, სადაც იყვნენ შეკრებილები ადამიანები, რომლებიც შუამთის დღესასწაულს აღნიშნავდნენ. ბიძინა ივანიშვილს რამდენიმე ახალგაზრდა შეიძლება ითქვას, ადამიანების ერთმა ჯგუფმა, რომლებსაც ესვათ მაისურები, მე მიყვარს საქართველო და ასევე მას ჰქონდათ გამოსახული ხუთიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ამუნიშნველი საარჩევნო ნიშანი, მათ არ მიცეს იმის შესაძლებლობა ბიძინა ივანიშვილს და მის მომხრეებს, რომ მიახლოებოდნენ იმ ადგილს, სადაც შუამთობის დღესასწაული აღინიშნებოდა. სწორედ ამას მოყვა ხელჩართული ბრძოლა მოგვიანებით კი, როცა უკვე მოგვიანებით კი პოლიციის მობილიზება დაიწყო, თუმცა პოლიცია ხელჩართულ ბრძოლაში არ ჩართულა, ისინი მხოლოდ განზე გამდგარი აკვირდებოდნენ სიტუაციას. Yes. ჩვენ ამოვედით დღესასწაულში მონაწილეობის მისაღებად. დღესასწაულზე მონაწილეობის მისაღებად. როგორც ნახეთ, ჩვენ გავიარეთ სოფელში, ვიყავით ცენტრში ბეშუმის, მიესალმეთ მოსახლეობას. ამის შემდგომ, სადაც თავშეყრის ადგილია ცენტრალური, როგორც იყო ეს ტრადიციულად, იქვაპირებდით მისვლას. ის ინფორმაცია, რასაც ავრცელებდნენ, რომ ხანის ორი საათიდან აქ ავტობუსებით ხალხზიდავდნენ და გამოიყვანეს სოლდერების დიდი რაოდენობა, გამოიყვანეს სხვადასხვა კუთხიდან, აქ აჭარები პრაქტიკულად არ იყვნენ. ამ ხალხმა, როგორც ნახეთ, აი გადავიღეთ კამერებზე, გაფიქსირეთ, გაგვიწიეს წინააღმდეგობა, ჩვენ შეგვეძლო შემოვლით, ანეჯერ მივეცალეთ შემოვლით, შემოგვეულო და არ შეგვეცოფილა. ისინი გადაადგილდებოდნენ ჩვენ და არ გვაძლებდნენ გადაადგილების. იქ კარგია, რომ დაფიქსირდეს კამერებზე, ძალიან ბევრი ცნობილი ხალხია. როგორც მე ვიცი, რომ ეს დღესასწაული გაცილებით ხალხრავალია ტრადიციულად,
წელს ადგილობრივები თითქმის არ გამოსულან, იქ აჭარლების ადგილი ძალიან ცოტაა. აქ არის სხვადასხვა კუთხიდან სააკაშვილის მიერ ორგანიზებული ამოზიდული ხალხი და აი ეს ხალხი სკანდირებს და არ გვაძლევენ საშუალებას მიღო მონაწილეობა დღესასწაული. და დღესასწაული არცა. ეს არის სააკაშვილის დღესასწაული. აი ამ ტიპის დღესასწაულები მოსო სააკაშვილს. მოქალაქეები, რომლებსაც ესვათ მაისურები, მე მიყვარს საქართველო და ასევე მაჯაზე უკვე კლავზე ეწერათ ხუთიანი, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომერი, აგრესიით ასევე გამოირჩეოდნენ ჟურნალისტების წინააღმდეგაც, მათ შეურაცხყოფა, როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს ტელეკომპანია მეცხრიარხისა და ტელეკომპანია მაესტრო ჟურნალისტებს, მას შემდეგ კი, როცა ტელეკომპანიების ჟურნალისტებმა პოლიციას მოთხოვა, რათა აღეკვეთათ ეს შეურაცხყოფის, რათა აღეკვეთათ ეს შეურაცხყოფა, პოლიციამ მასზე რეაგირება არ მოახდინა და გადამგებ კამერას და ასევე დაზარალებულ ჟურნალისტებს ალისტებს ზურგი შეაქცია. იმას მეუბნები შენ არა. დუჟები გადგას. მე მინდა რომ ჩემი უფლება იყოს დაცული ვდგავარ აქ მუშაობ ხელს მიჟრიან მუშაობაში მცემე გთხოვს დაიცვას ჩემი უფლებები აი ადამიანი რომელმაც დამარტყა აი ეს ბატონი გთხოვთ დაკითხოთ და კითხე რატო დამარტყა მოქალაქეები, რომლებიც დღეს როგორც ჟურნალისტების მიმართ, ასევე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მიმართ აგრესიულად გამოირჩეოდნენ, იყვნენ ნასვამ მდგომარეობაში და მათი მობილიზება დღეს მთელი დღის განმავლობაში ხდებოდა სპეციალური ავტობუსებით და ასევე სატრანსპორტო საშუალებებით და ისინი რამდენიმე ათეული სატრანსპორტო საშუალებით მოიყვანეს საქმად, გადასცეს ასევე მაისურები, რომელზეც მე უკვე გესაუბრეთ და ისინი სწორედ ისინი მონაწილეობდნენ დღეს ასე ვთქვათ ამ ხელჩართულ ბრძოლაში, არაცნობდნენ გადაადგილების შესაძლებლობას პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს და ასევე არაცნობდნენ იმის შესაძლებლობას, რომ ჟურნალისტებს სამუშაო პირობები შექმნოდათ. სწორედ აი ესეთი იყო დღევანდელი დღე და ასე ჩაიარა, შეიძლება ითქვას, რომ შუამთობამ აქ ბეშუმში შუამთობის დღესასწაული, რომელიც ტრადიციულია, რომელიც ყოველწლიურად იმართება და რომელიც დაკავშირებული იყო როგორც წესი კულტურულ ღონისძიებებთან და ასე ვთქვათ ერთგვარ სპორტულ შეჯიბრებებთან, დღეს უკვე ამ დღის ისტორიაში ჩაიწერა ეს ასე ვთქვათ ერთგვარი დაძაბული დღეს და დაძაბული აღნიშვნა ამ დღისა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა და მე შეგახსენებთ ბეშუმში ბიძინა ივანიშვილი მაშინ ავიდა, როდესაც მიხეილ სარტაშვილის სიტყვით გამოდიოდა.